მოგესალმებით ყველას ცოტა დღეს ადრე მინდოდა ვიდეოს ჩაწერა, მაგრამ ვერ მოვახერხე ფიზიკურად და არა უშავს, კაი, ვინც დღეს არ ნახავს, ყველა ნახეთ, პრობლემა არ არის და მოდი გავიაროთ ახლა რაღაცეები, რა მოხდა BTC-ზე, ასევე დღეს ვილაპარაკებთ Solana-ს NFT-ზე, ბევრს არ ვილაპარაკებთ, მაგრამ ბოლოში რაღაცებს შემოგაპარებთ, იქიდან გამომდინარე, რომ OpenSea ამატებს Solana-ს და უბრალოდ გაჩვენებთ პროექტებს, რაც რა თქმა უნდა ფინანსური რჩევა არ იქნება, პროექტები რაც მაგალითად მე მაქვს და იმიტომ აქვს რომ ვფიქრობ, რომ ამის ფასი გაიზრდება OpenSea-ზე დალისტვის შემდეგ. აი, მოდი ჯერ ხა ვისაუბროთ Bitcoin-ზე, რა ხდება, როგორ ხდება, რატომ ხდება და მოდი ჯერ წინა ვიდეოში თუ გახსოვთ რეებზე ვისაუბრეთ 200-იან moving average-ზე და სად დავრეჯექტით გითხარით რომ აქ ძალიან ძლიერი კონფლუენსი იყო, იქიდან გამომდინარე რომ ამ წლის ჰაი ქონდა აქ 2022-ის, ასევე 200-იანი moving average იყო აქ და აქედან გამომდინარე ეს ადგილი იყო ძალიან ძლიერი resistance. ჩვენი short პოზიციები, როგორც გითხარით, პირველი გავხსენით 47850-ზე, კი არა და 46850 და შემდეგ DCA გავაკეთეთ აი ამ არეაში ზუსტად, სანამ აქ ავიდა ფასი. არაფერი არ იყო რთული დასაპრედიქტებელი, მაგრამ predicts მაინც ყოველთვის ჯობია, რომ დაველოდოთ რა მოხდება და იმის მიხედვით ვივაჭროთ, ეგ არის ძალიან მნიშვნელოვანი, მაგრამ ნუ ეხლა ამ შემთხვევაში ჩარტმა პირდაპირ გვითხრა რაც შეიძლება და პოტენციურად მომხდარიყო და მივიღეთ 8.3%-იანი დამფი. ხო და მოდი ეხლა რა შეიძლება მოხდეს ვისაუბროთ მაგაზე, იმიტომ რომ რამდენიმე ვარიანტი მაქვს ეხლა მე და რამდენიმე ვარიანტი მქონდა აქამდე გითხარით ვიდეოებში, ეხლა აქ თეთრადრეებიც მიხატია, მოდი ამებს წავშლი და ახლიდან გაჩვენებთ. ესე იგი, ერთი bullish ვარიანტი მქონდა, რომ აქედან მოკლედ, ანუ ეხლა ეს resistance-ი რომ უნდა დატესტილიყო აუცილებლად და CM-ის gap-ი რომ უნდა შევსებულიყო, ეგ ვთქვი, რომ პარასკევამდე აუცილებლად ვფიქრობ, რომ ეს gap-ი უნდა შეივსოს, იმიტომ რომ დღეს ისევ დაიხურება, ანუ ვეღარ ივაჭრებენ ცოტა ხანში და აქედან გამომდინარე ამის გამო ვფიქრობდი, რომ ეს აუცილებლად უნდა დაგვეხურა ეს gap-ი. მოკლედ ეს ვარიანტი მქონდა, რომ ამ resistance-დან pullback-ი აუცილებლად საჭირო იყო, გინ bullish-ი ყოფილიყო, გინ bearish-ი მნიშვნელობა მაგას არ აქვს, მაგრამ მე მაინც გირჩევთ, რომ ივაჭროთ ის, რასაც გაძლევთ მარკეტი და არა რაც თქვენ გინდათ მაგალითად. მოკლედ ესეთი, ანუ რო გქონოდა ჩარტზე ესეთი რაღაც პატარა, ანუ დროპსაც არ დავარქმევდი ამას, ანუ პატარა ოდნავ ჩამოსვლა, კონსოლიდაცია აქ რაღაც და პოტენციური bull flag-ის შექმნა რა. მაგრამ მეორე ვარიანტი იყო ძლიერი დროპი, რაც იქნებოდა bearish-ი და ვერ მივიღეთ ჩვენი bull flag-ი და ჰქონდა ესეთი ძლიერი დროპი. ეს ძლიერი დროპი, ანუ გარკვეულწილად პატარა საპორტზე უნდა აბაუნსდეს, პლუს აქ 618 გაქვს, BB 618 გაქვს და ეს პივოტი გაქვს და რა თქმა უნდა, რომ ეს საპორტი დაიჭირა, მაგრამ საინტერესოა ეხლა თუ აქ ჩვენ ვცდილობთ, რომ დავაფიქსიროთ lower high. ანუ აქ higher higher-ს ვაფიქსირებთ, ანუ გითხარით, რომ ფასი არ მოძრაობს ესე და ესე. ფასი მოძრაობს ესე. აქედან გამომდინარე, არ უნდა ელოდოთ, რომ აი აქ თუ დაიჭირა საპორტი, თუ აუცილებლად bullish-ია და მივდივართ მაღლა და მუმბოი მენტალიტეტი არა. აქ ნათლად ხედავთ, ვაკეთებთ higher highs, ვაკეთებთ higher low-ებს, არის bullish-ი, მაგრამ ეხა შეიძლება შეიცვალოს სტრუქტურა ისე, რომ
დავიწყოთ lower high-ების კეთება. ანუ პირდაპირ ესე არ არის დავიდროპოთ, არა ესეჭი რომ დავიდროპოთ, შეუულებრად lower high-ების კეთება რომ დავიწყოთ. ნუ სანამ რა თქმა უნდა ამ line-ს არ ავწდებით, მანამდე ვფიქრობ რომ ეს იქნება short-ის პროფიტი გავიტანეთ გუშინ აი აქ სადღაც 45000-ის არეაში. და რავი, თუ დავიდროპებით, დავამატებ short-ს, პრობლემა არ არის. ანუ ეს bounce-ი შეიძლება იყოს lower high-ის შესაქმნელად. მოკლედ, თუ დავკარგეთ support-ი, სად შეიძლება ჩავიდეთ? ვილაპარაკოთ ახლა მაგაზე. თუ ეს support-ი დავკარგეთ, ნუ უფრო ვიტყოდი რომ აი ეს ქვემოთა შემდეგ უკვე შეგვიძლია ვივარაუდოთ რომ ჩავალთ აი აქ 42000-ის არეაში ესეც თუ გავტეხეთ კიდევ აუცილებლად უნდა ვესტუმროთ 39000. რა თქმა უნდა ამ საპორტებზე პატარა ბაუნსები როგორც აქ ვიხილეთ, აქაც თუ ჩამოვედით პატარა ბაუნს სრულიად შეიძლება ანუ შეგიძლიათ scalp long-ი გახსნათ თუ short-ში არ იქნებით double time frame-ზე bullish divergence-ების შემთხვევაში. მაგრამ shorts მაგის გამო ნუ გათიშავთ. მოკლედ YouTube-ზე ეს ვითომ ტრეიდერები, რომლებიც რეალურად არიან affiliate მარკეტერები და მხოლოდ უნდათ თქვენი Bybit-ის, ანუ უნდათ რომ Bybit-ის link-ზე დაგარეგისტრირონ და რაღაც თანხა იშოვონ თქვენი დეპოზიტით. მეც მიდევს კაცო Bybit-ის link-იც და Bitget-ის link-იც აღწერაში, მაგრამ მე არ ვარ ამაზე ორიენტირებული. მე განახეთ მართლა ჩარჯზე რა ხდება. ანუ გულისხმობ იმას, რომ ძალიან ბევრი subscriber-ი ყავთ ამ YouTuber-ებს და რეალურად ესენი არ არიან ტრეიდერები, ანუ ამას ვამბობ სრულად ობიექტურად, რომ მართლა არ არიან ეგ ადამიანები ტრეიდერები, უბრალოდ შორული affiliate მარკეტერები არიან, რომ ანუ რომლის შემოსავლის წყაროც არის ეგ, რომ შენ ატკს და დაგარეგისტროს თავისი რეფერალის ლინკით. მაგაზე არის კონცენტრირებული. აქედან გამომდინარე, ნუ მოусმენთ ეგეთ ხალხს, ამ მუმბოი ხალხს, ნუ მოусმენთ, რომ 100000-ზე წავალთ და იმას ვიზავთ და ამას ვიზავთ. მე ძალიან გამიხარდება თუ მაგასაც Bitcoin-ი, მაგრამ ჩარტი გვეუბნება საერთოდ სხვა რამეს, მეგობრებო, საერთოდ სხვა რამეს გვეუბნება ჩარტი. კიდევ აი ამას რო ადარებენ, წინაზეც თქვი და ეხაც გავმეორდები. ხალხი არის, ვინც ადარებს აი ამ ისა, რა ქვია, ამ მოძრაობას, რომ როგორც აქო, ესეო გავტეხეთ მაღლა, ეს უნდა გავტეხოთ მაღლა. მაგრამ იმას ვერ იგებენ, რომ ეს რაც გქონდა არის bullish pattern-ი, ეს რაც გვაქვს არის bearish pattern-ი. ანუ დააკვირდით უბრალოდ, გვაქვს დიდი დროპი, ხო? გვაქვს დიდი დროპი და შემდეგ რა გვაქვს? მოკლედ mid term time frame-ი არის bearish, ეს არის bearish pattern-ი. გითხარით უკვე მოკლედ წინა ვიდეოშიც და აქედან გამომდინარე, საერთოდ არაფერ შუაში არ არის, აი ეს მუმენტი ამ მუმენტთან. საერთოდ არაფერ შუაში არ არის. ეს არის bearish pattern-ი და 80%, ანუ ჩვენ ახლა საუბრობთ ალბათობებზე და რა აუცილებლად რაღაც უნდა მოხდეს, ალბათობა არის 80%, რომ ჩვენ აქედან ჩამოვალთ დაბლა. დაახლოებით 24000-ის არეაში. ეს არის ალბათობა. მაგრამ ალბათობა შეიცვლება, თქვა ეხლა თუ გვაქვს 80% აქ ჩამოსვლის შანსი, ამის ქვემოთ გატეხვის შანსი, თუ ფასი 200 moving average-ის მაღლა ავიდა, პლუსად გითხარით, რომ გაჩვენეთ, რომ გადის ამ წლის high და ნუ კიდე რამდენიმე ძლიერი resistance-ი. თუ ფასი ავა აი ამის მაღლა და ცოტა ხანი იქნება, ანუ 50000 AS-ის არეაში ცოტა ხანი კონსოლიდაცია იქნება, ანუ sideways movement-ი მოკლედ, მერე უკვე ეს ჩვენი ალბათობა იქნება 60%, ანუ შემცირდება 60% ფაქტორი, ანუ რაც უფრო მაღლა გვექნება კონსოლიდაცია, მით უფრო დროპის შანსი შემცირდება. მე მაინც გონია რომ არ გვექნება, მაგრამ ნახოთ, ხო ის უნდა გავითვალისწინოთ, თუ სულ მან დავედით, ეხლა მაღლა აქ უკვე სერიოზული resistance-ი გვაქვს. ეს არეა და 52000-ის არეა. აქედან გამომდინარე, ნუ გახდებით bullish-ები 55000-მდე. მოკლედ
რასაც ვამბობდით, რომ არ იჩქაროთ არაფერზე, დაელოდეთ რას მოგცემთ მარკეტი და ეხლა როგორც გითხარით, ელოდებით კიდე ერთხელ გავიმეორებ. დაელოდეთ ან 44000-ის გატეხვას და შემდეგ დაახლოებით აი ამ არეის დატესტვას, ან თუ ავიფამბეთ მაღლა, რაც ეჭვმეპარება, ეს უნდა გავტეხოთ. სანამ ამის ქვეშ ვართ, არაფერ დიდ მოძრაობას მაღლა არ დიდ მოძრაობას ვალობ მხოლოდ დაბლა. და ჩემი ბულიsh აზრიც გახდა ინვალიდური აზრი რა, ანუ შემთხვევა რაც შეიძლებოდა გქონოდა მარკეტზე იქიდან გამომდინარე გქონდა ესეთი sharp დროპი, ანუ ასე ვთქვათ ძლიერი დროპი და არა როგორც გითხარით bull flag-ი და ასა კონსოლიდაციის შემდეგ ავიჭრებოდით მაღლა. altcoin-ები არ მინდა რომ დღეს ბევრი განვიხილო, უბრალოდ არ მაქვს მაგის დრო, მაგრამ მინდა რომ გაჩვენოთ Axie Infinity-ის ჩარტი. მოკლედ თუ Bitcoin-ი რაღაც სურპრიზებს არ გაგვიკეთებს, Axie Infinity მომწონს. ძალიან ესეთ ლამაზ falling wedge-ში ვართ. ანუ ზოგადად uptrend-ის მერე გვაქვს pump-ი მაღლა, ამ pump-ის შემდეგ ესეთი falling wedge-ში ხარ, ელოდები ამის breaks. აქ უკვე შეგიძლია ამის breaks-ზე, ოღონდ დაკონფირმებული breakout-ი უნდა იყოს 4 საათიანი სანთელის დახურვით, რა თქმა უნდა, სასურველია აი ამის მაღლა. შეგვიძლია ვივარაუდოთ, რომ კიდე ერთი pump-ი ექნება. მე ვფიქრობ, სადღაც აი ამ არეებს, რაც დაახლოებით 15% იქნება, თუ რა თქმა უნდა BTC სურპრიზებს არ გაგვიკეთებს და მე ვფიქრობ, რომ გაგვიკეთებს, ანუ Axie-ზე მაგიტომ მეშინია პოზიციის გახსნა, რომ Bitcoin-მა უცებ არ დადროპოს რა. მაგრამ რავი, მაინც უყურეთ და ელემენტარულად შეიძლება მე future-ზე თუ არ გავხსენ პოზიცია spot-ზე შევიზინო breakout-ის შემთხვევაში, იმიტომ რომ ძალიან მომწონს, ძალიან კარგი პატერნი გვაქვს. ეს პატერნი გქონდა AWAX-ზე. რა ქნა AWAX-მა მე ნახეთ ყველამ კარგად გითხარით ვიდეოში. ასევე loopring-ზე გქონდა მსგავსი პატერნი და loopring-იც როგორ გაფრინდა, რავი, ნახეთ მოკლედ და ნახოთ ახლა Axie Infinity ზემოთ დაბრეიკაუთებს თუ ქვემოთ დაბრეიკდაუნებს. კაი მოდი უცებ, აი ძალიან ორი სიტყვით მოკლედ მინდა რომ ვილაპარაკო, იმიტომ რომ მე ძალიან ღრმად არ ვარ აქ ჩაფლული, ხა როგორც ვთქვათ, Bitcoin-ის ჩარტს 24 საათი ვუყურებ პირობითად. ესე არ ვძივარ და NFT marketplace ამდენი ხანი არ ვუყურებ, მაგრამ ჩემი აზრები გამოჩნია ამასთან. ამის შესახებ ლოგიკური, რაც თავარია და რა ვიცი, ანუ რაც NFT-ით დავიწყე ვაჭრობა, საბოლოო ჯამში ძალიან დიდ პლუსში ვარ. პროცენტულად რო შევხედოთ, შემიძლია ვთქვა, რომ დაჟე ტრეიდინგზე დიდ პლუსშიც ვარ, იმიტომ რომ ანუ რაღაცე პროექტები ვიყიდე ძალიან იაფად, მაგრამ ეს ახლა გამართლების ამბავიც არის, იმიტომ რომ შენ შეიძლება რაღაც დამინტო და ძალიან ვითი რაღაცა მოგივიდეს, მაგრამ ნუ იყო რაღაცები ეს დავმინტე და ერთ-ერთი ყველაზე მაგარი რეარ რაღაცები ამომიგდო, ეს ერთ-ერთი იყო Heavenland-ი, რაც გადაცემაში ვილაპარაკე. ყველაზე მაგარი უბნის ლენდი ამომივიდა, ძალიან მაგარი სიღრმით და სიგანით შენობის მიწის და მოკლედ ასე შემდეგ. გაგიზიარებთ მე რას ვფიქრობ, ამ ყველაფერზე ვფიქრობ, რომ Solana-ს pump-იც ჩვეულებრივი ამ hype-ის ამ OpenSea-ის hype-იდან გამომდინარე იყო, პლუს ამას პატერნი გქონდა ადამის და ივის, ეს არის ადამი, ეს არის ივი, აქ neckline-ი და დავბრეიკაუტეთ მაღლა. დაახლოებით აქედან 30% თითქმის. ხო და ეხლა მე ვფიქრობ, როცა ეს ყველაფერი მოხდება და უკვე ოფიციალურად ჩაიშვება OpenSea-ზე Solana-ს NFT-ები, თვალთან ხედველობაში, ანუ რაც მაქვს მე გაგიზიარებთ მაგ NFT-ებს და ანუ არა მარტო
ხედულობაში არ მაქვს ეს NFT-ები, აქედან გამომდინარე განახებთ მაგას, თორე კიდე შემიძლია ბევრი NFT განახოთ, მაგრამ შეიძლება თქვენ ბიუჯეტში არ ჩაჯდეს, იმიტომ რომ ძალიან ძვირიანი NFT-ებია და ნახე მეც ახლა ვიღაცები აკეთებენ ვიდეოებს ამ ძვირიან NFT-ებზე და ეს რეალურად ხალხს არაფერს არ აძლევს, იმიტომ რომ ვისაც აქვს ისედაც მაგდენი ფული, რა ვთქვათ, 300 სოლანა გადაიხადოს კონკრეტულ NFT-ში, იმას აღარ ჭირდება შენი რჩევა, იმან უკვე იცის რასაც აკეთებს, მაგიტოა მათ აქვს ამხელა ფული და ამხელა ინვესტიცია ჩადებული. აქედან გამომდინარე მინდა გესაუბროთ რაღაცაზე, რაც თქვენთვის იქნება პროდუქტიული და არა ეხლა მე დავიწყო რაღაცა ისეთი სოლანას NFT-ების განხილვა, რასაც ვერც გაწვდებით თქვათ თანხაში, ვერც თქვენ და ვერც მე, ეს იქნება ალოგიკური და ეს იქნება ძალიან უაზრო, მოკლედ. და პირველი, რასაც უყურებ, ეს არის Lux real estate-ი. ძალიან მომწონს long term-ში, ზოგადად მე ვფიქრობ, რომ NFT-ების 90% გაქრება მომავალში. თვითონ ტექნოლოგია, თვითონ რაც არის რეალურად NFT, ეს არის ძალიან მაგარი რაღაც, პირდაპირ სრულიად მშობით life changing ტექნოლოგია, ისე ვთქვათ, რასაც ძალიან, ბევრი რაღაცის შეცვლა შეუძლია, ბევრი ინდუსტრიის შეცვლა შეუძლია. და ვფიქრობ, რომ რამდენიმე წელიწადში სამყარო ამას გაანალიზებს და დავიწყებთ ამის გამოყენებას. ხო, მაგრამ short term-ში ამეებითაც ვინტერესდები, ხო? აი ხა მაგალითად ნახატებს არ დავიტოვებ, NFT arts არ დავიტოვებ სამომავლოდ. ნუ შეიძლება რაღაც პროექტები დავიტოვო, მაგიტო გაჩვენეთ ამას. Lux-ი ძალიან მომწონს. შეიძლება არ იყოს რამდენიმე წელიწადში გაქრეს ესეც, მაგრამ არ ვიცი რა, მე პირადად hold-ავ Lux, მომწონს Lux-ი და გიზიარებთ თქვენს, რომ გადახედოთ თქვენი research-ი გააკეთოთ ამ პროექტებზე, ასევე ამ პროექტს უყურებ, ამის რამდენიმე ცალი მქონდა, მაგრამ მალევე გავყიდე, იქიდან გამომდინარე, რომ თავიდან ვერ დამინტეს თლიანად, შემდეგ მოუწიათ, რომ დაეკლოთ supply, მე თამაშს რო აკეთებდნენ, მაგაზეც რაღაც დაუფთები ქონდა ხალხს, მაგრამ ნუ რა, ბოლოს ყველაფერი ადგენენ და რაღაცეები, მოკლედ დაანონსეს, ისქნეს და ნუ ერთ წელს მაინც ისე ვინახავ, დავმინტეს, მე მგონი 2.5 სოლანა ღირდა იყო მინტი. მოკლედ დავმინტე და რავი, ამასაც ნახოთ თამაშს რო გამოუშვებენ. ნახოთ რას იზავს კაკრას აპრილშიც რო ჩაეშვება ოფისის სოლანის NFT-ები. შემდეგი არის Tag Birds-ი. ეს რავი. უბრალოდ ეხა ამის არტი მომწონს თქო რო გითხრათ, ძალიან დაგიმალავთ. მაგრამ მაინც რავი გადახედეთ. როგორც ასეთი ინვესტიციისთვის short term-ში ვფიქრობ, რომ ამის ფასი აიწევს. მხოლოდ OpenSea-დან გამომდინარე. სხვა აზრი მე არ გამაჩნია, რომ თქვა აი ამის ფასმა რატო შეიძლება აიწიოს. მხოლოდ OpenSea-ის hype-დან გამომდინარე. ასევე ეს ერთ-ერთი ჩემი ფავორიტი Solana-ს პროექტი არის, ეს არის თამაში. და ესეთი საინტერესო ქერექტერები არიან. ამის არტი რავი მომწონს, მაგრამ მე NFT-ს არტის გამო არ ყიდლობ ხოლმე. ერთადერთი არტის გამო რაც მაქვს მე NFT ნაყიდი, ოღონდ ეს არ იყო იმისთვის, რომ ფული მეშოვნა. ეს იყო იმისთვის, რომ უბრალოდ მომეწონა, გორ რაღაცეები, გორ ვინც არის რა, რავი, დაგუგლეთ, გორ რაღაცეები მომწონს, გორ არტები, ყველა NFT-ს არტი როცა იყო რაღაც, ცდილობდა რომ შემთხვევით რაღაც ლამაზი ეჩვენებინა და საყვარელი მაიმუნები და ესეთი იხვები თუ რეებიც არიან ეხატათ, ამათმა რაღაცა აი ესეთი რაღაცეები შექმნეს, ცოტა რაღაც სისხლიანი გორ რაღაცეები და ძალიან მომეწონა, იაფად ვიყიდე რამდენიმე ცალი, კარგად გავაპროფიტე და ერთი ცალი დავიტოვა. ეს არტი მომეწონა ძალიან, ინვესტიციის გამო მე ფული არ ჩამიდია, როგორც უკვე გითხარით. მოკლედ აურორისაც გადახედეთ, ვისაც ეს თანხა გექნებათ, მე ესე ვთვლი, რომ აურორი ღირს ინვესტიციად და ვთვლი, რომ გაიზრდება ამის ფასი. არა მარტო OpenSea-დან გამომდინარე, ამის ფასი ვფიქრობ, რომ ისედაც გაიზრდება, ამათი პროექტი მომწონს. მოკლედ ძალიან რა. იმედია, რავი, ყველაფერი გასაგები იყო, დღეს ცოტა მთელი დღე მეძინა. იმიტომ რომ გავათენებ ბიტკოინის ყურებაში და რაღაცეები ავის თუ რამე ისე გაუგებრად თქვი,
დაწერით რა ვერ გაიგეთ, დაწერეთ რამე თუ გამოვტოვე, ასე შემდეგ და მოკლედ რა თქვენ ფიდბექებს ველოდები, რაზე გინდათ კიდე შემდეგში ვიდეო. დროებით აბა დალაიქეთ ვიდეო აუცილებლად არ დაგაუწყდეთ, არხი გამოიწერეთ და ეს არის ღილაკი ჩართეთ, რომ არ გამოგრჩეთ ახალი აპდეიტები კრიპტოვალუტებზე. Peace.